ჯავშნები ყოველდღიურად უქმდება, რამდენად აზარალებს კორონავირუსი ქართულ ტურისტულ სექტორს, ჩავარდება თუ არა ზაფხულის ტურისტული სეზონი, რას ითხოვს სახელმწიფოსგან და რა სტრატეგია აქვს ეროვნულ ადმინისტრაციას. Პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეკონომიქსის სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს. გამარჯობა. ეკონომიკის სამინისტრო კორონავირუსის გავრცელების შედეგად საქართველოს ეკონომიკაზე გამოწვეულ ეფექტს ითვლის. შესაბამისი ინფორმაცია უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი. დღეს პრემიერ-მინისტრი მთავრობის თომაზე ამ საკითხს გამოეხმაურა და თქვა, რომ ყველაფერი გაკეთდება იმისთვის, რომ ვირუს მინიმალური ზეგავლენა ჰქონდეს ეკონომიკაზე. გიორგი გახარიამ აქცენტი გააკეთა ტურიზმზე, მისი თქმით ეს პრობლემა მთავრობის მოსაგვარებელია. ჩვენ გამოვიყენებთ ყველა იმ ინსტრუმენტს, რომელიც მთავრობის ხელში არის, როგორც მონეტარული, ასევე ფისკალური თვალსაზრისით, აღნიშნა მთავრობის მეთაურმა. რაც შეეხება უკვე არსებულ პრობლემებს, კორონავირუსის გამო საქართველოს ჩინეთთან და ირანთან ავიამიმოსვლა შეაჩერა, ასევე ირანთან სახმელეთო კავშირით შეწყდა. გარდა ამისა, იტალიის მიმართულებით ავიაკომპანიებმა ვიზიარმა და რაინიერმა ფრენების სიხშირე შეამცირეს. დღეს ცნობილი გახდა, რომ მთავრობა განიხილავს ფრენების შეწყვეტას იტალიასთანაც. გარდა ამისა, ყოველდღიურად უქმდება სასტუმროში ჯავშნები, ექსპერტები უკვე ათეულ მილიონობით ზარალზე საუბრობენ. ტურიზმის სექტორის წარმომადგენლები ეკონომიკის მინისტრიის წერილით მიმართავენ, რა წერია წერილში, რა არის გამოსავალი, რა მოთხოვნები აქვს ბიზნეს და რის გაკეთებას გეგმავს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია. არსებობს თუ არა ამ დანაკარგების გარკვეული ნაწილის კომპენსირების შესაძლებლობა. სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციის დამფუძნებელი შალვა ალავერდაშვილი არის დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი სტუდიაში, ასევე გადაცემის მეორე ნაწილში შემოგვიერთება ეკონომისტი ვახტანგ ჭარაია, რომელიც გვეტყვის თუ რა გავლენას ახდენს კორონავირუსი ქვეყნის ეკონომიკაზე. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. სტუმარი ეკონომიქსში. ბატონო შალვა, გამარჯობათ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. თემა საკმაოდ აქტუალურია. დღეს მე როგორც აღვნიშნე გადაცემის შესავალში, პრემიერიც გამოეხმაურა, ასე ვთქვათ, ამ სიტუაციას, რაც ტურიზმის სექტორში არსებობს, მაგრამ მანამდე იყო თქვენი აქტიურობა საკმაოდ დიდი, იყო შეხვედრები, არის წერილიც. თავდაპირველად რო გვითხრათ, რა მდგომარეობაა დღეისათვის? დღეისათვის მდგომარეობა საკმაოდ რთულია. ჯავშნების თითქმის 90%-მდე გაუქმებულია თბილისში მარტისა და აპრილის განმავლობაში. თუმცა კარგი ის არის, რომ ძირითადად ჯავშნების გაუქმებული ჯავშნების 60-70% კი არ გაუქმდა, გადაიდო, ზოგი 3 თვით, ზოგი 2 თვით, ზოგი 4 თვით. აი რომელი ქვეყნებიდან ძირითადად? ძირითადად ყველაზე, ესე ვთქვათ, ყველა ქვეყნიდან აბსოლუტურად ძირითადი ჯავშნები ახლა რაც ყველაზე მეტად გულდასაწყვეტია ტაილანდიდან იწყებოდა პირდაპირ ფრენები ჩარტერებით 11 მარტიდან და საკმაოდ დიდ ნაკადს ველოდებოდით. ასევე ახლა ტრადიციული ბაზრებიდან თითქმის ყველა ბაზრიდან გაუქმდა ჯავშნები და ისრაელი განსაკუთრებით ჩვენი ყველაზე ტრადიციული პარტნიორი იყო და საკმაოდ ჯავშნების გაუქმება მოხდა მთლიანად. ნიშნავს, რომ ყველა ქვეყნის მთავრობა მიმართავს თავის მოქალაქეებს, თავი შეიკავოს იმ ქვეყნებში მოგზაურობისგან, თუ გადაუდებელი აუცილებლობა არ აქვს, რა თქმა უნდა, სადაც კორონავირუსი დაფიქსირებულია. ჩვენ სამწუხაროდ უკვე ამ წითელ სიაში ვართ და რა თქმა უნდა, ყველა თავს იკავებს მოგზაურობისგან ჩვენთან ამ ეტაპისთვის. თქვენ აქცენტი გააკეთეთ თბილისზე, მაგრამ რა ხდება რეგიონებში? რეგიონებში საკმაოდ მძიმე მდგომარეობა აქვს კახეთში, ასევე დანარჩენ სხვა რეგიონებში, თუმცა ჩვენ რეგიონებში ძირითადად არის ისეთი რეგიონები, სადაც ზღვისპირეთი მაგათაც საჯერ სეზონი დაწყებული არ იყო და შედარებით ნაკლებ დარტყმას იქნობს ეს ბიზნესი. ბაკურიანი გუდაურის მაგალითზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ იმედია შიდა ტურიზმის წყალობით მარტისთვის განმავლობაში თავის შენახვას მაინც შეძლებენ ობიექტები, ანუ ქართველების ხარჯზე და იმის ხარჯზე, რომ ესე ვთქვათ, არდადეგები გამოცხადდა, კიდევ შეიძლება თავი შეინახონ ობიექტებმა, ესე ვთქვათ, თუმცა თბილისი ყველაზე მძიმედ არის ამ ეტაპისთვის. თბილისში მარტის თვე ითვლებოდა უკვე კარგ სეზონად. ეს იყო ეხლანდელი პერიოდი, რაც არის წინა საარმამორდო პერიოდი, როცა პოსტსაბჭოთა სივრციდან ბევრი სტუმარი ჩამოდიოდა, მერე იწყებოდა 16 მარტიდან უკვე იწყებოდა, ესე ვთქვათ, ნაურიზის პერიოდი, როცა
მუსულმანური ქვეყნების წარმომადგენლები შემოდიოდნენ და ორი კვირა ახალწელს საქართველოში ატარებდნენ და ეს თითქმის სავსე იყო ხოლმე სასტუმროები, თუმცა წლევანდელი წლის მარტი შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრიზმინად ჩავარდა. ანუ მართლაც დგას დღის წესრიგში, რომ შესაძლოა სასტუმროების მენეჯმენტმა მიიღოს გადაწყვეტილება და გარკვეული ხალხის სახლში გაუშვას, ვერ დაარიგონ ხელფასები. ანუ ესეთი დრამატულია ამ ეტაპისთვის სურათი. ძალიან დრამატულია. პირადად მე ვმართავ 6 სასტუმროს თბილისში და 6 სასტუმროს თანამშრომლებს გამოვუცხადე, რომ მე შეიძლება თქვენ მარტში ხელფასი ვერ გადაგიხადოთ, დღეიდან თქვენ ყველანი ხართ უფასო შვებულებაში, უხელფასო შვებულებაში, ვისაც გნებავთ დარჩით და ჩვენთან ერთად ვიმუშაოთ. რა შემოსავალიც გვექნება აბსოლუტურად იქნება გამჭვირვალე და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ პირველ რიგში დავარიგოთ ხელფასები, რომ ადამიანები არ დაჩნდნენ უმუშევრები. ეს არის პირველი თემა, პირველი ყველაზე დიდი პრობლემა, რაც ჩვენ გვაქვს. ამის მერე არის, რა თქმა უნდა, კომუნალური გადასახადები, ბანკების ვალდებულებები და ასე შემდეგ, მაგრამ ამ ეტაპისთვის ჩვენთვის ყველაზე პრიორიტეტია ეს ხალხი, რაც საკმაოდ დიდი მასაა, ხალხის უმუშევარი არ დარჩეს. და კიდევ ერთი, გარდა იმისა, რომ სტუმრები არ ჩამოდიან, აქ საუბარია ალბათ კონფერენციების გაუქმებაზე. იყო ასეთი შემთხვევები, რომ დაგეგმილი კონფერენციები. ძალიან ბევრი კონფერენცია გაუქმდა, აი ამ წუთშიც ანუ თქვენთან შემოვიდოდი, ბიოს ველაპარაკებოდი და საკმაოდ ბევრი საერთაშორისო კონფერენცია გაუქმდა იქაც და ანუ ბევრი დაგეგმილი ღონისძიება გადაიდო. შეიძლება არ გაუქმდა, მაგრამ გადაიდო, რაც იმის დიდ, ესე ვთქვათ, იმედს მაძლევს, რომ ამ პროცესს ექნება ეკონომიკაში განმარტებები, არის V ეფექტი და არის L-ის ეფექტი, ესე ინგლისურად ვთქვათ. V არის ეს თუ ჩამოვიდა ქვემოთ და როგორც ჩამოვიდა, ისევ ისე ავიდა უკან და L-ის ეფექტი არის, რომ წარმოიდგინოთ, ჩამოვიდა და დარჩა ქვემოთ. თქვენ ფიქრობთ, რომ პირველი შემთხვევა ძალიან დიდი იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ და მინდა მქონდეს ამის იმედი, რომ ვის ეფექტი ექნება ჩვენ ამ მდგომარეობას. თქვენი მოთხოვნები უკვე ცნობილია, ყოველ შემთხვევაში ერთიანი წერილი არის შემუშავებული, რომელიც უკვე გაუგზავნეთ, ხო, ეკონომიკის მინისტრს. სანამ უშუალოდ ამ მოთხოვნებზე ვისაუბრებდეთ, მე აღვნიშნე, რომ დღეს მთავრობის დაწყების წინ პრემიერ-მინისტრი გამოეხმაურა ამ თემას და მან მისცა დავალება ეკონომიკის მინისტრს. ჩვენ შეგვიძლია ეს განცხადება მოვისმინოთ და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი კონკრეტულად თუ რა მოლოდინები გაქვთ, რა დახმარება გჭირდება ამ ეტაპზე ტურისტულ სექტორს. რა თქმა უნდა, გარკვეული ზეგავლენა, მცირედი ზეგავლენა ჯერჯერობით დღევანდელი დღისთვის ამას უკვე ქონდა ქართულ ეკონომიკაზე პირველ რიგში იმ დარგებზე, რომელიც პირდაპირ არის დაკავშირებული, რა თქმა უნდა, ტურიზმთან. ჩვენ კარგად გვესმის, რომ ეს პრობლემა მთავრობის მოსაგვარებელია. ჩვენ გამოვიყენებთ ყველა იმ ინსტრუმენტს, რომელიც მთავრობის ხელში არის, როგორც მონეტარული, ასევე ფისკალური თვალსაზრისით. მიუხედავად იმისა, რომ ქართულმა ეკონომიკამ ბოლო წლების განმავლობაში გლობალური გამოწვევების წინაშე შეიძინა სერიოზული მაკროეკონომიკური გაბადობა, მიუხედავად ამისა, ჩვენ გვესმის, რომ ამ მიმართულებით ჩვენ საკმაოდ ფრთხილად უნდა ვიმოქმედოთ და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვენს ეკონომიკურ ზრდაზე ამ ვირუსის ზემოქმედებას კონდეს მინიმალური ზეგავლენა. ამისთვის შესაბამისი დავალებები უკვე გაიცა. ეკონომიკის სამინისტრო უახლოეს დღეებში შეხვდება დარგს, პირველ რიგში ტურისტულ დარგს და იმ დარგებს, რომლის გადაცემის ეფექტი ტურიზმიდან არის საკმაოდ სერიოზული და ჩვენ ერთობლივად ფინანსთა სამინისტროსთან და ეროვნულ ბანკთან ერთად გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ ეს ზეგავლენა იყოს მინიმიზირებული. და ეკონომიკის მინისტრმა მთავრობის თომის დასრულების შემდეგ თქვა, რომ მზად არის შეხვდეს ტურისტულ სექტორს. გადავიდეთ მოთხოვნებზე, ძირითადად რა დახმარება სჭირდება ამ დროისთვის ტურისტულ სექტორს? ამ ეტაპზე ჩვენი აზრით ძალიან, ესე ვთქვათ, ბევრი, ასე ვთქვათ, შემოთავაზებები იყო, ძალიან ბევრმა ადამიანმა თავისი აზრი დააფიქსირა შეხვედრის დროსაც, თუმცა ყველაზე სწორი ქვეყნისთვის ჩვენი აზრით იქნება მორატორიუმის გამოცხადება თავისთავად ნიშნავს მორატორიუმი, ეს არის იურიდიული ლექსიკონიდან განმარტება ქვეყანაში 2 თვით მაინც გადასახადებზე გამოხდეს მინიმუმ, ესე თქვა 2 თვეს რატო გულისხმობ, იმიტომ რომ იმედი გვაქვს, რომ როგორც ექსპერტები აღნიშნავენ, დათბობასთან ერთად ეს ვირუსიც გაივლის, მაისიდან ყველაფერი გამოსწორდება, გადასახადებიდან გამომდინარე 2 თვიანი მორატორიუმი გამოვაცხადა. ანუ გადასახადები ბიუჯეტთან დაკავშირებით, კომუნალური გადახდები თუ საბანკო? საბანკო, კომუნალურიც და საბიუჯეტო გადასახადებიც და ყველაზე ეს არის, რა ქვია, არავინ არ ითხოვს, რომ ეს ვინმე მაპატიოს და არ გადავიხდი და ასე შემდეგ. თემა არის
ამ გადასახადების მოხდეს, ამ გადასახადების გადავადება და გადანაწილება შემდეგი დროის პერიოდზე, იმედი გვაქვს, რომ მაისიდან ყველაფერი გამოსწორდება. და რაიმე შეტყობინება სიგნალი თუ არის უკვე წამოსული ხელისუფლებიდან, აპირებენ თუ არა ამ დათმობაზე წასვლას, იმიტომ რომ ჯერჯერობით ასეთი ტიპის განცხადება არ გაკეთებულა. იმედია ამ დღეებში ჩამოყალიბდება მთავრობას ჩვენ კავშირზე ვართ საბანკო ასოციაციასთანაც, ანუ საბანკო ასოციაციაში ასრულებს ასე ვთქვათ შუამავლის ფუნქციას, ასე ვთქვათ კოორდინატორის ფუნქციას ჩვენსა და ბანკებს შორისაც და ანუ საერთო ჯამში ერთიანად ჩამოყალიბდება ჩემი აზრით საერთო სტრატეგიაზე როგორ გამოვიდეთ ამ კრიზისიდან, ანუ ეს საერთო კრიზისია და არავის ბრალი არ არის კრიზისი, ზოგადად ეს კრიზისი არის გლობალური კრიზისი და ჩვენ უნდა ერთად მოვძებნოთ გამოსავლები, როგორ გამოვიდეთ ამ კრიზისიდან და რა გავაკეთოთ ამისთვის, რომ აბსოლუტურად ესე ვთქვათ სწორი გამოსავლები ვიპოვოთ, ისე რომ არც ქვეყანა დაზარალდეს და არც ბიზნესი არ დაზარალდეს და მაქსიმალურად ნაკლები ესე ვთქვათ დანაკარგებით გამოვიდეთ ამ სიტუაციიდან. და ეს ორთვიანი მორატორიუმი რა შეღავაც მისცემს ტურისტულ ბიზნესს, თუ არის დათვლილი ეს და დაახლოებით რა თანხაზეა საუბარი საშუალოდ? ამ ეტაპზე ვერ გეტყვით რა. თუმცა იქნება შეღავათი და ეს მოგცემთ იმის საშუალებას, რომ ამ ადამიანებს, რომლებიც უხელფასო შეებულებაში გაუშვით, ხელფასები გადაუხადოთ და შეინარჩუნოთ ადამიანური რესურსი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ ეტაპისთვის ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მაისიდან ყველაფერი გამოსწორდება. ანუ რომ ეს ადამიანები თუ ჩვენ შევინარჩუნეთ ამ მარტი-აპრილის პერიოდში იმ ხელაში იმდენი შემოსავალი მაინც რომ გენერიროთ, რომ ამ ადამიანებს რაღაც დონით ხელფასი შეუნარჩუნდეს, მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. და თავად თქვენ თუ აპირებთ ტურისტული სექტორი კავშირების უფრო მეტად დამყარებას დაუშვათ სხვადასხვა ქვეყნებთან, იგივე ტუროპერატორებთან, ანუ გარდა იმისა, რომ სახელმწიფო დაგეხმაროთ დაუშვათ ამ კრიზისს. ამ ეტაპზე ხა ტურისტული კომპანიები ჩვენი პირადი ურთიერთობები გვაქვს ასევე ყველა ტურისტულ კომპანიასთან და საზღვარგარეთის პარტნიორებთან და ჩვენ რა თქმა უნდა ყველასთან როგორც ყოველთვის მუდმივ კავშირზე ვართ. თუმცა ამ ეტაპზე ყველა გვეუბნება, რომ რა ვქნათ, თემა არის ესეთი, რომ ამ ეტაპისთვის ყველა თავს იკავებს საქართველოში წამოსვლაზე, იმიტომ რომ ამ ეტაპისთვის საკმაოდ ესე ვთქვათ წითელ ზონად მოიაზრება და ყველას მითითება აქვს, ყველა ქვეყნის მოქალაქეს მითითება აქვს, რომ თუ გადაუდებელი აუცილებლად არ არის, არ წამოვიდნენ ესეთ ქვეყნებში, სადაც დაფიქსირდა უკვე კორონავირუსი. და ზოგიერთ თქვენი კოლეგა იმასაც პროგნოზირებს, რომ შესაძლოა ზაფხულის ტურისტული სეზონი ჩავარდეს, ხარ თუ არა თქვენ ასე რადიკალურად განწყობილი? ანუ ამ ეტაპისთვის არ მინდა რომ ეს დავიჯერო. ანუ მაგრამ მაინც არსებობს ანუ მინდა რომ ხვალდიდას გავიღვიძო და თქვან რომ ესე ვთქვათ ყველაფერი კარგად არის და ვიღაცამ გამოიგონეს უკვე ვაქცინა, რაღაცა კორონა ფლუ და ხვალდიდან ყველაფერი კარგად იქნება. ანუ მაინც ოპტიმისტურად ხართ განწყობილი მიუხედავად ყველაფრისა. სხვათა შორის რამდენიმე თვის წინ კვლავ ქონდა პრობლემები ტურისტულ სექტორს, გულისხმობ ეგრეთ წოდებულ რუსულ ტურისტულ ემბარგოს, მაშინ გვახსოვს ჩვენ ხელისუფლების ჩართულობა ამ საკითხებში და მე რაღაც თავად დაალაგდა ეს ყველაფერი თუ სახელმწიფომ რა დახმარება გაგიწიათ და ეს პირდაპირ შემიძლია ვთქვა რომ მაშინ იყო ძალიან ენთუზიაზმის თემა იყო, როცა ერთი ბაზარი ჩაიკეტა და გქონდა უყურებდით ძალიან სხვა ბაზრებს და ყველამ ერთად ძალიან ესე ვთქვათ ერთიანი ძალებით კარგად ვიმუშავეთ, რომ ყველაფერი კარგად გაგვიკეთებენ ერთად და პირიქით მიამაყებოდა, რომ მე პირადად უგზავნიდი ხოლმე რუსულ სააგენტოებს ყოველთვის ბოლოს შედეგებს, რომ არაფერი არ გვიჭირს და ანუ ეს პრობლემა უფრო სხვა არის, ვიდრე ეს სხვა თემა იყო, როცა ერთი კარი იკეტება და ხედავ რომ დანარჩენი სხვა კარებები იღება და ანუ ერთიანი ძალით მუშაობ, მაგრამ ეხლა გლობალურ მსოფლიო პრობლემასთან გვაქვს და ყველა კარი ჩაკეტილია ამ ეტაპისთვის თითქმის ყველა კარი ჩაკეტილია. ანუ შეიძლება ითქვას რომ არც ერთი ქვეყნიდან აღარ შემოდიან ტურისტები? ამ ეტაპისთვის ყველა თავს იკავებს საქართველოში მოგზაურობაზე. გასაგებია და მაინც დაახლოებით ზარალი როგორ გოლიათ, რამდენ მილიონზე შეიძლება იყოს საუბარი? მე ვერ დაგითვლით ნამდვილად ახლა ну, მაგალითად ექსპერტებმა დათვალეს და არ გამორიცხავენ, რომ ის იყოს დაახლოებით 80 მილიონი მინიმუმ მეტი, მაგრამ რუსეთიდან ემბარგოს, ეგრეთ წოდებულ ტურისტულ ემბარგოს შემთხვევაში იყო 300 მილიონი დოლარი. არა, 300 და პირდაპირ გეტყვით, რუსეთიდან ემბარგოს შემთხვევაში სულ რო ჩაკეტილი იყო რუსეთი ჩვენ, ასე ვთქვათ, რუსეთ პირდაპირ რო გამოგვეკლო იყო 700 მილიონი ზარალის მოლოდინი, ჩვენ თუმცა ჩვენი თემა იყო, რომ 700 მილიონი ზარალის მოლოდინში ამ 700 მილიონს რამდენად ქვემოთ ჩამოვიყვანით ამ ციფრს და
ჩემი აზრით საკმაოდ კარგად იმუშავა კერძო სექტორმა სახელმწიფოსთან ერთად მაშინ და თითქმის ეს ციფრი ჩამოვიდა როგორც მახსოვს თითქმის 60 მილიონ დოლარზე ჩამოვიყვანეთ 700-დან 60 მილიონ დოლარზე იყო ჩამოსული ანუ მაშინ უფრო ის იყო რა ქვია ყველა ენთუზიაზმით ვიყავით და პირიქით თემა ქონდა რომ ანუ ჩვენ დავამტკიცეთ რომ ერთი ბაზარი არაფერს არ ნიშნავს თუმცა ამ წუთში ამ ენთუზიაზმს სად წავიდეთ ვერ ხედავთ თუმცა კრიზისის შემთხვევაში ხელისუფლებასთან თანამშრომლობის კარგი მაგალითად შეიძლება ჩაითვალოს ის რაც მოხდა დაუშვათ ზაფხულში არა? არის, რა თქმა უნდა, შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაშინ ყველამ ერთად კარგად ვიმუშავებთ. ხო, ანუ რატო გეკითხებით, იცი, ეს ამდენი შეხვედრები, ეს შეხვედრისთვის არის თუ ამას მოყვება რეალური შედეგი, იმიტომ რომ მაგალითად ეკონომიკის მინისტრმა დღეს გამოთქვა მზადყოფნა, რომ შეხვდება ტურისტულ სექტორს, დაგელაპარაკება და დაგეხმარებათ პრობლემების გადაჭრაში. ეს მხოლოდ განცხადებებია თუ რეალურად ხდება პრობლემის გადაჭრა? ამ ეტაპისთვის ხდება პასუხს ვერ გაგცემთ, ველოდებით. წინა გამოცდილებიდან გამომდინარე გეკითხებით. ველოდებით ახალ შეხვედრას ეხლა შეხვდებით ეკონომიკის მინისტრს და ჩვენ იმედი გვაქვს რომ ერთად მოვაგვარებთ პრობლემას. ერთად დავიწყებთ პრობლემაზე მოგვარებაზე ფიქს რა გავაკეთოთ ისე რომ არც სახელმწიფო დაზარალდეს და არც კერძო სექტორი დაზარალდეს დიდად. თუმცა ზარალი რო გვაქვს ეხლა ამაში ორი აზრი არ არის ძალიან დიდი ზარალი მიიღო ჩვენმა ესე ვთქვათ ბიზნესმა თუმცა უნდა შევეცადოთ რომ ერთიანად გამოვზრდეთ და ეგრეთ წოდებული ვის ეფექტით ვიმუშაოთ როგორც ჩავარდება და ისევე სწრაფად ამოვიდეთ მალე. გასაგებია ახლა გადაცემაში რეკლამის დროა ჩვენ პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში დავბრუნდებით ეკონომიკის ექსპერტი ვახტანგ ჭარაია შემოგვიერთება სხვა ტიპის გათვლები კეთდება ამ ასე ვთქვათ კორონავირუსის გავლენა როგორი იქნება ქვეყნის ეკონომიკაზე უფრო მეტ დეტალს გავიგებთ უკვე გადაცემის მეორე ნაწილში ასევე შეგიძლიათ ჩვენი ტელეფონის ნომრები მოინიშნოთ 292 11 292 11 დაგვირეკოთ და დასვათ შეკითხვა პირდაპირ ეთერში. კვირის მთავარი ეკონომიკური თემა სტუმართან ერთად. რადიო იმედის ეთერშია რეკლამა. სამი მიზეზი რატომაც უნდა ისარგებლო სვის კაპიტალის სპეციალური აქციით ავტოსესხზე. პირველი, სამთვიანი საშეღავათო პერიოდი. მეორე, ნულოვანი გაცემის საკომისიო და გირავნობის ხარჯი. და მესამე, 100,000 ლარამდე თანხა შემოსავლების დადასტურების გარეშე. ეწვიე სვის კაპიტალის უახლოეს ფილიალს დღესვე ან დარეკე 032 2 300 ეფექტური 50%. სვის კაპიტალი, ყოველთვის საუკეთესო პირობები ავტოსესხზე. მაღაზიათა ქსელი ჰისპანია ცნობილი ესპანური ბრენდების ამალფის, დისტეოს, იუკისა და გარლეის ექსკლუზიური წარმომადგენელი საქართველოში გთავაზობთ უმაღლესი ხარისხის თმის მოვლის, პირადი ჰიგიენისა და საყოფაცხოვრებო ქიმიურ საშუალებებს პირდაპირ ესპანეთიდან, ყოველგვარი ქიმიური დანამატებისა და სიცოცხლისთვის მავნე ნივთიერებების გარეშე. პროდუქციის შეძენა შესაძლებელია როგორც ონლაინ, ასევე სავაჭრო ბიზნეს ცენტრებში განთავსებულ ჰისპანიას მაღაზიებში. ალექსანდერ გარდი ახალი ექსკლუზიური საზაფხულო კოლექცია ჩვენს მაღაზიათა ქსელში. მოგზავნით, აირჩიეთ და შეიძინეთ ქალის, მამაკაცისა და ბავშვის ტანსაცმელი 50%-იანი ფასდაკლებით. ალექსანდერ გარდი, მთელი ოჯახისთვის. დროა აღმოაჩინოთ ბალკანეთი და უკრაინა თბილისიდან. თურქეთის ავიახაზების ფლაი ფესტივალი დაიწყო. დაჯავშნეთ ბილეთები 24 თებერვლიდან 8 მარტამდე. იფრინეთ ეკონომ კლასის ფასად, რომელიც 499 ლარიდან იწყება. დეტალებისთვის იხილეთ შემდეგი ვებგვერდი turkishairlines.com. PSP-ში 60+ აქცია დაიწყო. შეგისრულდათ 60 წელი. ისარგებლეთ პირადი ფასდაკლებით მედიკამენტებზე ყოველდღე. ნუ დაელოდებით ფასდაკლების დღეებს. ისარგებლეთ მედიკამენტებზე პირადი ფასდაკლებით უკვე კვირის ნებისმიერ დღეს. მხოლოდ PSP-ში. შეიძინეთ თქვენთვის სასურველი ფორმით, თანხით, ან ბარათით და მიიღეთ ყოველდღე მეტი სარგებელი და ფასდაკლება მედიკამენტებზე. ერთად ვიზრუნოთ ჯანმრთელობაზე. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. ფინგა ბანკში საკრედიტო ლიმიტის აქცია. დახარჯეთ ლიმიტის მინიმუმ ნახევარი. იაქტიურეთ ყოველთვე და დაიბრუნეთ 50 ლარამდე თანხა ანგარიშზე. აქცია 10 მაისამდე გრძელდება. დიახ, ფინგა ბანკის საკრედიტო ლიმიტი მომგებიანია. დამატებითი ინფორმაციისათვის დაგვიკავშირდით ფილიალებში ან დარეკეთ ფიფკი 49 49.
გამარჯობა, მე ვარ ნიკოლას კორფი, კომპანია კარლ საისის გაყიდვების სამსახურის უფროსი. მოხარული ვარ გაცნობოთ, რომ ჯავრიშვილის კლინიკამ ხელი მოაწერა კონტრაქტს კარლ საისთან არტევო 800-ის შესყიდვასთან დაკავშირებით. არტევო 800, რომელსაც ქმნის კარლ საისი, არის აბსოლუტურად ინოვაციური ტექნოლოგია. ვამაყობთ, რომ ოფთალმოლოგიის ახალი ერა მსოფლიოში იწყება სწორედ საქართველოში, თბილისში, ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიდში. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. იმედი იქმნება მხოლოდ ახალი ტექნოლოგიებით. 2-3-3-5-9 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. არასრული საათის სპონსორია ტეტესეპტი. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. სტუმარი ეკონომიქსში. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, ისევ შეგახსენებთ, რომ ეთერშია გადაცემა ეკონომიქსის სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს. ჩვენ საუბრობთ იმაზე, თუ რა გავლენა ექნება ქვეყნის ეკონომიკაზე კორონავირუს, სასტუმროებს და ტურიზმის სექტორზე გარკვეულწილად ვისაუბროთ. ეხლა სატელეფონო ხაზია ეკონომისტი ვახტანგ ჭარაია, რომელმაც გარკვეულწილად დათვალა ეს ეფექტები, დღევანდელი მონაცემები და ეხლა უფრო მეტ დეტალს გვეტყვის. ბატონო ვახტანგ, გამარჯობათ. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. გადაცემის პირველ ნაწილში არ ვიცი უსმენდით თუ არა, ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ტურისტულ სექტორს აქვს საკმაოდ სერიოზული პრობლემა შექმნილი. ამაზე დღეს პრემიერმაც ისაუბრა, ეკონომიკის მინისტრმაც გააკეთა აქცენტი და თქვა, რომ გამოსავალს ერთად იპოვიან. თქვენი აზრით, ამ მონაცემებით, რაც დღეს გვაქვს, რა გავლენა მოახდინა ქვეყნის ეკონომიკაზე ზოგადად კორონავირუსმა და შემდეგ რო ჩავშალოთ ტურიზმის მიმართულებით? მადლობა შეკითხვისთვის. მოდით ცოტა უფრო შორიდან დავიწყებ კითხვაზე პასუხის გაცემას. საქართველოს ეკონომიკა ბოლო პერიოდში მნიშვნელოვნად ჩამოეკიდა ტურიზმის ინდუსტრიას. ერთი მხრივ ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ასეულობით ათასი სამუშაო ადგილი იქმნება ამ სექტორში, ზოგადად ეს იქნება კაფე, რესტორნები თუ გესტჰაუსი თუ სასტუმროს ტიპის დასარჩენი ადგილები, ეს იქნება რაღაცა ღამის კლუბები სიტყვაზე თუ ტრანსპორტის ინდუსტრია თუ ასე შემდეგ თუ სუვენირების დამზადება ბოლო უამრავი ათასი ადამიანია ჩართული ამ სექტორში და კარგია, მაგრამ სამწუხაროდ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე, როგორ თქვა, მყიფე დარგი ზოგადად ეკონომიკაში, რომელსაც ძალიან ბევრი რისკი ახასიათებს. გასაგებია, რომ ჩვენ ტურიზმზე უარი არ უნდა ვთქვათ, ამაზე არ მაქვს საერთოდ საუბარი, აქეთკენ არ მიმყავს საუბარი, მაგრამ სხვა დარგები თუ არ წამოვწიეთ წინ, მაგალითად იგივე ინდუსტრიალიზაციის მიმართულებით, მაშინ ჩვენ დავრჩებით ყოველ მომდევნო ჯერზე, ყოველ რაღაცა საერთაშორისო რაღაცა გამოუწვევის დროს ზიანის წინაშე. ხო, ანუ პრიორიტეტების გადანაწილებაზე საუბრობთ თქვენ ამ შემთხვევაში, რომ მთავარი პრიორიტეტი არ უნდა იყოს ტურიზმის ინდუსტრია, მაგრამ არის და ახლა რა არის გამოსავალი? ხო, აი ახლა უყურეთ რაშია საქმე, რომ ესე იგი კიდე რამდენი სიტყვას დავამატებ, რომ შარშან მაგალითად რუსეთიდან ფრენები აიგზალა გასაგები მიზეზის გამო, ნუ ვიცით ყველამ რა მიზეზის გამოც. მანამდე პირობითად კიდე რაღაც სხვა მიზეზი იყო, ახლა კორონავირუსია, კიდე მომავალში კიდე სხვა რაღაცა. ამიტომ ტურიზმზე აქცენტი არ არის, ესე ვთქვათ, წამყვანი არ უნდა იყოს, ამის თქმა მინდა და ეხლა რა შეიძლება დაგეთეს, კი ბატონო? რა თქმა უნდა, სახელმწიფო უნდა დაეხმაროს და კავშირზე უნდა იყოს ბიზნესთან ყოველდღიურ რეჟიმში, განსაკუთრებით, როდესაც რისკიანი და გამოწვევებით სავსე პერიოდი გვაქვს, როგორც უნდათ ახლა არის, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ ბიზნესის კეთება არ ნიშნავს თალსახად სახელმწიფოს იმედზე ყოფნას, როდესაც რაღაცა გამოწვევის წინაშე დადგები. და მეორე მხრივ მოგების ჯიბეში ჩადებას, როდესაც ყველაფერი კარგად მიდის. სახელმწიფოსაც თავისი მიზნები და ვალდებულებები აქვს შესასრულებელი და სახელმწიფოს ვერ იქნება ყოველთვის დონორი და დოტაციაზე ვერ ამყოფებს ბიზნესს ყოველი შიანი სიტუაციის დროს. ამიტომაც საუბრობ ამ ყველაფერს, რომ აი ესე უცებ კორონავირუსი მოხდა და ამიტომ ახლა დავეხმაროთ პირობითად სასტუმრო ინდუსტრიას, ანკვების ინდუსტრიას ან ასე შემდეგ, არის ერთჯერად იქმედება. ეს ერთჯერად იქმედება შესაძლებელია განხორციელდეს, მაგალითად ვისაც აქვს ბანკში სესხი და უშუალოდ მათი რესტრუქტურიზაცია გადავადება მოხდა
მისცეს. დიახ, ორთვიან მორატორიუმზე საუბრობენ გადასახადის გადახდის კუთხით, ამას ითხოვენ ამ დახმარებას ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში. კი ბატონო, ხო, ანუ ითხოვენ ისევ ჩემს წინა იმას უბრუნდები მოსაზრებებს, რომ ითხოვენ გადასახადების გადავადებას. გასაგებია ბიზნესი ყოველთვის როცა ამის შესაძლებლობა ექნება, უნდა იყენებდეს კიდევაც ამ შესაძლებლობას და იყენებს ამ შემთხვევაში რომ გადაიწიოს გადასახადები, ან გაუქმდეს სიტყვაზე უკიდურეს შემთხვევაში გარკვეული გადასახადები, მაგრამ მეორე მხრივ ამ გადასახადების გადავადებას და გაუქმებას ხო მეორე ეფექტიც აქვს, რომ თუნდაც იგივე სახელმწიფომ უნდა დააფინანსოს უნდა საყოველთაო ჯანდაცვა, გადაიხადოს პოლიციელების ხელფასი, პენსიონერების პენსია და ასე შემდეგ და ანუ როგორც ბიზნესის მხარეს იქნება პრობლემა, ასევე იქნება სახელმწიფო ფინანსების მხარესაც პრობლემა, იმიტომ რომ არც სახელმწიფო ბიუჯეტია უკიდეგანო და ისეთი რომ ყველა შველა შეეძლოს. მით უმეტეს მოგეხსენება მაშინ ამ შემთხვევაში თქვენი საუბრიდან გამომდინარე, რა არის ოქროს შუალედი, იმიტომ რომ დღეს პრემიერმა თქვა, რომ ერთობლივად მოვძებნით გამოსავალს და ეს არის მთავრობის პრობლემაც ამ შემთხვევაში. როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება ერთჯერადად თუნდაც ამ ეტაპზე გააკეთოს სახელმწიფო? ერთჯერადად მთავრობა ვალდებულიც არის და სიტუაცია ითხოვს ამას და პრაქტიკაც ამას გვეუბნება, რომ უნდა დაეხმაროს. გასაგებია, არ ვიწინააღმდეგები ამ დებულებას, მაგრამ ეხლა არის კარგი საშუალება, რომ აი ამ გამოწვევის ფონზე დაიწყო ახალი უფრო რადიკალური დავარქვა ამას, ამბიციური დავარქვა, უფრო ამბიციური პროექტები დივერსიფიცირებისა შენი ეკონომიკის. და მაგალითად აი თუნდაც რამდენი წელი უნდა ვიყოთ ღვინოზე, მინერალურ წყლებზე ან ფეროშენადნობებზე, ან თუნდაც ავტომობილების რეექსპორტზე დამოკიდებული. ეს გასაგებია სახელმწიფოს კუთხით რეკომენდაცია, მაგრამ ბიზნესის კუთხით, ანუ თქვენი საუბრიდან გამომდინარე, ტურიზმის სექტორი არ არის მოქნილი, ანუ ყოველთვის რაღაც საგარეო შოკებთან გამომდინარე ყოველთვის პრობლემის წინაშე დგება და ითხოვს დახმარებას. ანუ რა უნდა გააკეთოს თავად ტურიზმის სექტორმა, რომ მსგავსი საგარეო შოკებისგან იყოს დაცული მეტნაკლებად? კი ბატონო, ყველაზე კარგი ვარიანტი ის არის, რომ დივერსიფიცირება და თუ პირობითად იგივე ტურიზმის ინდუსტრიაში ხარ, თუ ბიზნესში ხარ ზოგადად, სასურველი არის, რომ დივერსიფიცირებული კონდეს ბიზნეს აქტიურობები. ანუ თუ პირობითად, ახლა ყოველას არ შეუძლია გასაგებია და ყოველას ვერც დავალდებულებ, მაგრამ თუ გაქვს სიტყვაზე რაღაც სასტუმრო ბიზნესი, არ მიეჯაჭრო ბოლომდე და ტურისტის, ესე ვთქვათ, საჭიროებებს, არამედ რაღაცა სხვა არატურისტულ სეზონზე საჭირო პირობითად პროდუქციის წარმოებასაც მოკიდოს ხელი. ანუ ეს უფრო ზოგადი რჩევა გასაგებია, მაგრამ მაინც ანუ დივერსიფიცირება უნდა მოახდინონ თვითონ ინდუსტრიის წარმომადგენლებას. თუ შენ ააშენებ სასტუმროს და პირობითად აი ხა ამ ზაფხულს შარშანდელ ზაფხულს ბოდიში თუ ლევანდელი ზამთრის სეზონზე გნებავთ, ფაქტობრივად სასტუმროში ნომრები არ იშოვებოდა, ისე იყო საქმე და დაუში მოგეხსენება წყლის პრობლემას დაემატა ამ ყველაფერს და მთელი პრობლემები იყო. ანუ სასტუმროს ნომერი არ იშოვებოდა. ამ დროს ხო ბიზნესი უნდა აკეთებდეს გარკვეულ განაზოგებსაც, გარკვეული პრობლემების დადგომის შემთხვევაში. და ჩვენ შემთხვევაში ძირითადად ხდება, რომ ბიზნესი, როდესაც მოგებაზე მაქსიმუმზე გადის, არ ხდება იმ შავი დღისთვის ამ ფულის გარკვეული ნაწილის გადადება და ამიტომ ბიზნესმაც უნდა, ესე ვთქვათ, აიღოს ეს თავისი ძილი პასუხისმგებლობა. გასაგებია და ბოლოს თქვენი პოსტი მე როცა ვნახე, იქ საინტერესო ანალიზი გაქვთ გაკეთებული, მათ შორის არსებობს ამბობთ, რომ ამ დანაკარგების გარკვეული ნაწილის კომპენსირების შესაძლებლობაც და პირველ რიგში გამოყავით გამავალი ტურიზმი. ანუ უფრო კონკრეტულად ჩვენი მსმენელებისთვის რო იყოს გასაგები, რას გულისხმობთ? ანუ როგორ შეიძლება რომ ეს დადებითად ეს დავუშვათ ნეგატიური ამბავი საჩვენოდ გამოვიყენოთ? კი, აი რამდენიც გეტყვით იმ საკითხებზე თქვენ მესაუბრებით, ჩვენ მარტო მეზობელი ქვეყნები 4 მეზობელი ქვეყანა რო ავიღოთ და ახლა 9 მილიონი ვიზიტორი შემოგდის ყოველთვიურად რუსეთი, თურქეთი, სომხეთი და აზერბაიჯანიდან და ეს ფინანსურად არის დაახლოებით 400 მილიონამდე ლარის შემოსავალი ყოველთვიურად. რო წარმოვიდგინოთ, რომ პირობითად 15% დაგვაკლდა ვიზიტორები, რაც რეალისტურია, შესაძლოა ცოტა მეტიც დაგვაკლდეს, მაგრამ დაახლოებით 100 მილიონი იქნება უხეშად. დანაკლისი ამ შემთხვევაში, თუ დავუშვათ მეოთხედით დაგვაკლდა 25% დაგვაკლდა ვიზიტორები. აგრეთვე გასათვალისწინებელია, რომ ჩინეთიდან და ირანიდან ვიზიტორების ესე ვთქვათ შეზღუდვა, შემოსვლის შეზღუდვა, ესეც დამატებით რამდენიმე 10 მილიონ ლარს უკავშირდება. შეიძლება აგრეთვე ჩვენ დანაკლისი მივიღოთ ფულადი გზავნილების სახითაც, იმიტომ რომ იტალიაში სადაც მოგეხსენებათ ბევრი ქართველი მუშაობს და მეორე არის სხვათა შორის რუსეთის მერე ფულადი გადმორიცხვებით. ეს ვირუსი აღმოვაჩინეს და შესაბამისი პრობლემებია, რუსეთშიც ვირუსია, საბერძნეთშიც ვირუსია და შესაძლოა ფულადი გზავნილების კუთხით დაგვაკლდეს, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელიც აი ამ ყველაფერს საბირწონედად კი შეიძლება
გამოდგეს, არის გამავალი ტურიზმი, როგორც გნახსენეთ, შარშან 2 მილიარდ 100 მილიონი ლარი დახარჯა ქართულმა მოგზაურებმა ჯამში საზღვარგარეთ. თვეში ეს არის დაახლოებით 175 მილიონი ლარი. ჩვენ თუ წარმოვიდგენთ, რომ თუნდაც დაახლოებით გაანახევრებენ ქართველი ვიზიტორები და მოსალოდნელიც რომ გაანახევრებენ მოგზაურობა საზღვარგარეთ, მაშინ შეიძლება სიტუაცია არც ისე რადიკალურად საგანგაშო იყოს და ეკონომიკისთვის არ გულისხმობ კონკრეტულად რომელიმე ბიზნესმენის ეკონომიკისთვის სიტუაცია მეტნაკლებად ბალანსში იყოს, მაგრამ კი არა ამასთან ერთად შესაძლებელია გარეთ თუ არ გავა ეს ქართველი ტურისტი, ქვეყნის შიგნით დახარჯოს ეს თავისი დანაზოგები, მაგრამ ამისთვის საჭიროა რომ თუნდაც იგივე იმ სასტუმროებმა შეუთხონ ან რესტორნებმა, კაფეებმა, სადაც არის ტურისტული ინდუსტრია, მათაც უნდა ისეთი პირობები შესთავაზონ ადგილობრივ დამცველებს, რომ უფრო მეტი კლიენტი მივიდეს მათთან. სამწუხაროდ ფასები იყოს გათვლილი. სასტუმროების მხრიდან მესმის მხოლოდ ის, რომ უჭირთ და არცად არ მინახავს რაიმე შეთავაზება, რომ მოდი პირობითად რაღაცა 30%-იან ფასდაკლებას გაგიკეთებს. ანუ ეგრე უნდა ხდებოდეს. თუ გიჭირს, მაშინ უნდა აგდებდე ფასს და აწვდიდე კლიენტის პირობებში შენს საქონელს, რომელზეც კლიენტიც იქნება თანახმა. მე ვხედავ ჯერჯერობით მხოლოდ ბიზნესის ესე ვთქვათ დახმარების საჭიროებას ბიზნესის მხრიდან, მაგრამ მათი მხრიდან გადადგმულ ნაბიჯებს სამწუხაროდ ვერ ვხედავ. აი ამაზე მაქვს საუბარი. აი ამასთან ამ თემაზე უკვე გავაგზავნებთ საუბარს შალვა ალავერდაშვილთან, რომელიც სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა. ვახტანგ ჭარაია იყო პასუხობდა ჩვენ შეკვითხებს. ბატონო შალვა, თქვენ მოისმინეთ, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი, ანუ რამდენად შეიძლება რომ შიდა ტურიზმზე გადაერთოთ და კარგი შეთავაზებები გაუკეთოთ ადგილობრივებს, ანუ რომლებიც საზღვარგარეთ მიდიან და ვეღარ მიდიან, აქ კარგად დაისვენონ საქართველოში. ჩვენ პირველ ნაწილში ვისაუბრეთ იმაზე, რომ ყველაზე დიდი დარტყმა მიიღო თბილისმა. თბილისში რა შეთავაზება უნდა გაუკეთო, ჩვენ ესე ვთქვათ. რატომ მაგალითად ბათუმში რო ცხოვრობს, იქნებ მას აქვს სურვილი რომ ჩამოვიდეს თბილისში და პირველ რიგში თემა გვაქვს ესეთი, რომ თქვენ რესპონდენტს არ ვიცნობ და ეკონომისტია, რომელიც მუშაობს ამ საკითხებზე. ზუსტად ვიცი, რომ საერთოდ ესე ვთქვათ ჩახედული ძირეულად არ იქნება ამ ჩვენ ბიზნესში, სავარაუდოდ სტატისტიკის დეპარტამენტიდან აღებული ინფორმაციით არის ეს კვლევა გამოწვეული. ეროვნული ბანკის მონაცემებია 2 მილიარდ 100 მილიონი, რაც დახარჯეს ქართველებმა შარშან. შემოსავლებთან დაკავშირებით აბსოლუტურად არ ვეთანხმები. თემა 2018 წლიდან სასტუმროების ბიზნესში კლება გვაქვს, ანუ როგორც ბიზნეს და არა როგორც ქვეყანას ტურისტების მხრივ, როგორც ბიზნეს 2018 წლიდან სასტუმროების ბიზნესში დაიწყო რეგრესი და სასტუმროების ესე ვთქვათ შემოსავლებმა თითქმის 30-35% კლება განიცადა უკვე. გაჯერდა ბაზარი, არავის ბრალი არ არის, ბაზარი გაჯერდა და ძალიან ბევრი სასტუმრო ნომერი დაემატა. ფასების შემცირება მოხდა თითქმის 2017 წელს რო შევადარებთ, ფასები შემცირებულია 40%-ით ბაზარზე სასტუმროების მხრივ. საკმაოდ ბევრი ნომერია, თავისუფალი ნომრები და თბილისში უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ თითქმის 20,000 ნომრით მეტია, ვიდრე ქალაქს ჭირდება ამ ეტაპისთვის. ამას რა თქმა უნდა დაემატა Airbnb, ერთ-ერთი დიდი დარტყმა სასტუმრო ბიზნესმა მიიღო Airbnb-ის ამუშავებიდან, რა თქმა უნდა Airbnb-ის წინააღმდეგი არა ვარ, მაგრამ ეს არის სასტუმრო ბიზნესისთვის, ესე ვთქვათ, დიდი დარტყმა, როცა ბაზარზე ამ წუთში თითქმის 25-26,000 ბინა არის გასაქირავებელი და რომლის ფასებიც რა თქმა უნდა გაცილებით ნაკლებია ვიდრე სასტუმრო ბიზნესის ფასები და ამან ჩაანაცვლა ეს საქართველოს პრობლემა არ არის, ზოგადად ეს ზოგადი პრობლემებია, იმის რა ქვია მთელი მსოფლიო გლობალური პრობლემაა Airbnb სასტუმრო ბიზნესისთვის, თუმცა მომხმარებისთვის ძალიან კარგია და ამ ეტაპისთვის მით უმეტეს იმ პირობებში, როცა იანვარი და თებერვალი პირწმინდა ჩავარდა რეგიონებში, საქართველოს რეგიონებში, როცა საერთოდ 5 იანვრის მერე, 6 იანვრის მერე გუდაურში და ბაკურიანში ფიზიკურად თოვლი არ მოვიდა, ესეც არავის ბრალი არა, ესეც თოვლი არ მოვიდა და ტურისტები ვერ ჩამოვიდნენ. თუმცა დამეთანხმებით, რომ გუდაურში და ბაკურიანში სასტუმროებში ისეთი ფასებია, რომ მაგალითად საშუალო შემოსავლის მქონე საქართველოს მოქალაქეს, აი პირობითად ადამიანებს გაუჭირდება წავიდნენ და სასტუმროში ნომერი იქირონ. ამაზე იყო საუბარი, რომ რატომ არ ხდება ფასების დაწევა. სანამ ამ კითხვას უპასუხებდეთ, უკვე ორი მსმენელია ხაზზე და მოვისმინოთ შეკითხვები და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ.
გამარჯობა. მოკლედ თუ შეიძლება ცოტა დრო გაგებათ ბატონო შალვა მთელი ტურისტული სოფლიო ინდუსტრია გაუცხა საფრის გუშტივით ეს მარტივი შემოსავალი. რა მაინტერესებს იმიტომ რომ მე მგონი არ იქნება კარგი რომ ეხლა ჩვენ მიცუცმოთ იმაზე რომ ტურისტულმა ბიზნესმა ხელი შეუწყოს დამატებით სახელმწიფოს დავირუსებასაც თქვენ წარმოგიდგენიათ თქვენი ობიექტები და სასტუმროები რომ გადაიქცეს ვირუსების ბუდეება. საერთოდ კაი ხანი ვეღარაფერს ვერ ისვევით და მე მგონია ლოგიკურია ამის დროები დაკეთვა და პირიქით სიხარული იმის რომ სახელმწიფო არ გადაალებდეთ რომ გინდა თუ არა მიიღეთ ტურისტები რა მნიშვნელობა აქვს თქვენთვის ვირუსები აქვს თუ არა და მეორე ყველაზე მთავარი კითხვა აპირებთ თუ არა თქვენ აი ამ თანხების სოფლის მეურნეობის ჩადებას, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობა ძალიან მომგებიანი ხდება, იმიტომ რომ ეხლა აღარანაირი პროდუქცია არ შემოაჩერება. მიუხედავად იმისა, ქალბატონო ირმა რომ ნახეთ, გუშინ ბატონმა შალვა ბრძანა რომ ენერგო ვამპირთან მიმართებაში საწარმოების შემდეგ მეორე არის ტურისტული ბიზნესი, სასტუმროები და რესტორნები და მესამე მოყვება ბიტკოინები. აი თქვენ როგორ გქონდეთ ეხლა რა დონის ენერგია გამონთავისუფლდება ამ ბიზნესის რომელ შალვას გულისხმობთ ვინ თქვა? დიახ, შალვა ალავერდიშვილმა გუშინ თქვა იყო მე მგონი პალიტრის ეთერში რომ ენერგო ვამპირები ენერგიის მოხმარებაში საწარმოების შემდეგ მეორე ადგილზე არის ტურისტული ბიზნესი თავისი სასტუმროებით, რესტორნებით და ასე შემდეგ. აი მაინტერესებს რა დონის ენერგია გამონთავისუფლდება თუ ეს ბიზნესი დროებით შეჩერდება ანუ თქვენ ამბობთ რომ ტურისტული ბიზნესი შეჩერდეს და არა დროებით თუ შემცირდება საერთოდ არა თქვენ რა გირჩენიათ თქვენი ის ობიექტი დავირუსდეს და საერთოდ წითელ ხაზში შევიდეს თუ დროებით დააკონცერტოთ ეს მაინტერესებს. დიდი მადლობა, მადლობთ. კი პასუხებთ თქვენ ძალიან კარგია რომ ჩემ გამოსვლებს ესე ვთქვათ ყურსა ადევნებთ და ძალიან კარგია ეს თემა იქიდან გამომდინარე რომ ყველა ჩემ გამოსვლაში აღვნიშნავ რომ პირველ რიგში მე ვარ ქართველი მე ვარ ამ ქვეყნის მოქალაქე და პირველ რიგში ჩემთვის პირველი პრიორიტეტი არის ქვეყანა იყოს დაცული და ის გადაწყვეტილება, რასაც სახელმწიფო მიიღებს ტურისტების შემოშვებაზე ან არ შემოშვებაზე, ეს უნდა იყოს პრიორიტეტი ყველასთვის. ამ განცხადებას ვაკეთებ აბსოლუტურად ყველა ეთერში, სადაც ყოფილვარ აქამდე და ეხლაც გავაკეთებ, რომ პირველი ჩემთვის არის ეს თემა. მეორე და ყველაზე მტკივნეული თემა არის ამ წუთში ჩემთვის იმ ხალხისთვის შემოსავლების შენარჩუნება, ვინც ამ ბიზნესში მუშაობს. ეხლა ვლაპარაკობთ 50,000 ადამიანისთვის ხელფასის შენარჩუნება. რომელსაც ოჯახები ყავთ და ასევე რომელთა უკანაც დგას ოჯახები და რომელთა უკანაც დგას ვალდებულებები და ასე შემდეგ. თქვენ რო ამ სისტემაში მუშაობდეთ, თქვენ რო ამ ბიზნესში იყოთ, მე ძალიან ახლა არ მინდა იმას შემოვიდე, მაგრამ ძალიან რთულად აღიქვავდით ამ თემას, როცა თქვენთან მოვიდოდნენ და გეტყოდნენ, რომ თქვენ თავისუფალი ხართ სამსახურიდან. ამიტომ ჩვენ პირველ რიგში ერთი თემა გვაქვს, რომ არავის ფულს არ ვთხოვთ საერთოდ, არც გადასახადებს გაურბივართ საერთოდ და არც არაფრის სუბსიდირება სიტყვაც არ გვიხსენებია და არაფერი არ გვინდა არავისგან. თემა არის, რომ ის ორი თვე რაც ეხლა იქნება გაჭირვება, იქნებ რაღაცა გადასახადების გადავადება მოხდეს, რაღაც ორი თვით მაინც იმ პერიოდამდე სანამ ჩვენ იმედი გვაქვს რომ სიტუაცია გამოსწორდება, რომ იმ ადამიანებს, ვინც ჩვენთან არიან დასაქმებულები, ხელფასები შეუნარჩუნოთ და აი ეს ადამიანები არ დავტოვოთ შემოსავლის გარეშე. მეტი არაფერი, ჩვენ არაფერს არ ვითხოვთ მეც. და კიდევ ერთი ბოლო კითხვა მექნება, შიდა ტურისტთან დაკავშირებით აპირებთ თუ არა გარკვეულ შეთავაზებებს იგივე ადგილობრივი მოსახლეობისთვის, ანუ რაღაცნაირად რომ დაკომპენსირდეს ეს სიტუაცია. თბილისში ფასების ADR ეგრეთ წოდებული average daily rate ქვია, ADR უკვე შემცირებულია ამ ეტაპისთვის თითქმის 50%-ით. რეგიონებში აბსოლუტურად ყველგან შეგიძლიათ Facebook-ზე შებრძანდეთ და ნახოთ ნებისმიერ სასტუმროში შეხვიდეთ და ნახოთ, რომ ყველას უდევს მინიმუმ 30%-იანი ფასდაგრება დღესდღეობით. ასეთი ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას ჰქონდა ადრე ასეთი შეთავაზებები, კვირეული იყო ფასდაკლების გუდაურშიც, ბაკურიანშიც ჩატარდა. ანუ არის ფასდაკლებები და ადგილობრივ მოსახლეობას შეუძლია. ფასდაკლებები აქვს აბსოლუტურად ყველა სასტუმროს, როგორც გუდაურში, ასევე ბაკურიანში. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ საინტერესო საუბრისთვის. იმედია რომ შეხვედრა შედეგს გამოიღებს, ჯერ არ არის ხო ჩანიშნული, როდის ჯერჯერობით შეხვედრა არის. სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციის დამფუძნებელი შალვა ალავერდაშვილი იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემით და სხვა სტუმრებით შევხვდებით. მადლობთ.